მოგესალმებით, დღეს 11 ოქტომბერია, უყურებთ კურიერს 10 საათზე, ახლა ამბებს მარიკა გოცირიძე გაგაცნობთ. Არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის ქართულმა ოცნებამ პარტიის ძირითად პრიორიტეტებზე ამჯერად ბათუმში ისაუბრა. მომართველი გუნდის გასწრულ ღონისძიებაზე დასკვნითი სიტყვა სიის პირველმა ნომერმა თქვა. ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევები, გეოპოლიტიკა, საქართველოს სტრატეგიული არჩევანი და ამასთან ეროვნული ინტერესების დაცვა. ბიძინა ივანიშვილი დარწმუნებულია, რომ 41 ნომრის არჩევით საქართველოში დამოუკიდებელი მმართველობა გაიმარჯვებს და დასრულდება კონფრონტაციის ხანგრძლივი ხანა. თუმცა ჩვენ მხოლოდ მშვიდობას არ ვიცავთ, ჩვენ ორიენტირებული ვართ ხალხის კეთილდღეობაზე, აცხადებს ბიძინა ივანიშვილი და ისიც როგორც ოცნების ყველა ლიდერი თვლის, რომ წინ რეფერენდუმის ტოლფასი გადამწყვეტი არჩევნებია. ამით საქართველოში მოქმედაც 12 წლის წინ დაკვირდით, რომ თქვენი ნდობის შემთხვევაში ქართველ ხალხს აუცილებლად დაუბრუნებდით წარმეულ ღირსებას, რადგან მიგვაჩნდა და დღესაც იმავე რწმენით ვართ, რომ პოლიტიკის ამომავალი წერტილი ადამიანი უნდა იყოს. Politicii samovali certele adamiani unda ikos, kheli supleba ki misi uplebebis datsvis tavari garanti. Ama ki var rom, tkventan ertad. Sakartvelos mosakhleobis mudmiv khardacherit 12 tselitsatshi avashenet kveqana, romelshits kheli supleba emsakhureba khalks. Da qvela institutsia profesionalurad asruleps tavis movaleobas. Saerto jamshi 2012 წლის 1 ოქტომბერს არამხოლოდ ავტორიტარული რეჟიმი დავამარცხეთ და ქვეყანა დავიბრუნეთ, არამედ ამ დღიდან მოყოლებული ქართული ოცნების ხელისუფლებამ პრინციპულად გააუმჯობესა მდგომარეობა ყველა სფეროში, ყველა მიმართულებით. ამაზე ძალიან ბევრი ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა. მე მინდოდა შემეხსენებინა, რომ სამი დღის წინ გამოსვლა მთავრობასთან ერთად იყო ძალიან სამბეჭდავი, დღესაც ძალიან კარგად მოგახსენათ, თუ რამდენი მიღწევები გვაქვს ყველა მიმართულებით. Magram garda premierii zgamosulisa, da și da mihțelevisa rumesați cu înhedalt, argat și ilebam la hot saeta șoriso ratingebiți. Tu ceni argugera, de ce s-o bunăte, zgam sa cu trebit. Criticul la tu oră men cu el la pers, saeta șoriso ratingebiți, mai și șehedundar, am din nou magaliți, moge cu anți. Atlanticul i sabio, savi suplebiți, dacă etil drobis, oriata sau două trițlis, indexit, sacartolog, etil drobis, ațliani progresit, სოფლიო საუკეთესო ხუთეულშია. 11 წლიანი პროგრესით კი სოფლიოში პირველ ადგილზეა. ღია ბიუჯეტის ინდექსით საქართველოს სრულიად გამჭვირვალე ქვეყნების რიგში კვლავ პირველ ადგილს იკავებს სოფლიოს 125 ქვეყანას შორის. გახსოვთ, რომ ერთი პარტიის ბელადს ბიუჯეტი საკუთარი ჯიბე ეგონა და ისე მოიხმარდა, როგორც საკუთარ ჯიბეს და დღეს პირველ ადგილზეა საქართველოს ბიუჯეტის გამჭვირვალობის მხრივ 125 სოფლიოს ქვეყანასა შედარებით. სამოქალაქო თავისუფლების 11 წლიანი პროგრესით საქართველოს სოფლიოში მეცხრე, ევრაზიის კონტინენტზე მესამე, ევროპაში კი პირველ ადგილზეა. აი ეს არის თავისუფალი მოქალაქეები ქმნიან ბიზნეს, თავისუფალი მოქალაქეები ახერხებენ ქვეყანას წარმატება მოუტანონ. და ნახეთ, როგორი სამბეჭდავი მიღწევები გვაქვს სამმართველობით. სოფლიო ბანკის შეფასებით 2024 წელს საქართველოში საერთაშორისო სიღარიბის დონე ახალ ისტორიულ მინიმუმამდე მცირდება და მაჩვენებლის 12 წლიანი გაუმჯობესებით საქართველო სოფლიო საუკეთესო ხუთეულშია. სიღარიბის გაუმჯობესებით 12 წელში სოფლიო საუკეთესო ხუთეულშია საქართველო. Nu da გვავიცხლება ხალხო, რომ 12 წელიწადში ვერ გაკეთება ის, რაც უნდა გაკეთეს 25 და 30 წელიწადში, მაგრამ 12 წლის განმავლობაში ნამდვილად სამბეჭდავი მიღწევები გვაქვს. ამ დამაიმედებელი რიცხვების მიუხედავად, ნორავის ექნება ილუზია, რომ მსგავსი სამბეჭდავი შედეგები თავისით მიღწევა. Პროგრესს, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება მუდმივად აჩვენებს, სჭირდება გაფრთხილება და დაცვა. ჩვენი გეგმაა, რომ ღირსეულად მყარად შევაბიჯოთ ევროპულ ოჯახში და დარწმუნებული ვარ, საქართველოს სისხლას ვერავინდა ვერაფერი შეაჩერებს. ამ უდიდესი პროგრესის მიუხედავად, რომელიც არამხოლოდ აჭარაში, არამედ მთელ საქართველოში იგრძნობა, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, რომლის მოქმედების მთავარი მახასიათებელი უწინაც და ახლაც საზოგადოების გახლეჩა და დაპირისპირების გაღვივება, ნებისმიერ მათ შორის საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის მასად ცდილობს, რომ ხელისუფლებაში დაბრუნდეს. მათი უცხოელი პატრონების დახმარებით ისინი
Zadarian, Oriatas Vatlis, Galatis, Gavsat, Kukanaum, Shichai, Triundak, Ide Vertel, Tatrialon, Tragedia. Rats Adamianibis, Sitsotslis, Tamatevit, Dakarguli, Teritoriebis, Pasat, Daguizdeva. Uzkotidan, Zurgamagrebuli, Kolektivul Național Modroba, Dresats, Areulubis, Sashualevit, Stilovs, Helisuplebaši, Moslos, Dashemdek, Kuernis, Omsada, Kaos, Shigahovas. Ეს ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს. ესაა ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი, თუ რატომ შირდება. თუ რატომ შირდება საქართველოს, რომ 26 ოქტომბერს ქართულმა ოცნება საკონსტიტუციო უმრავლესობა მოიპოვოს. Სწორედ ამ ერთიანობის ეშინია კოლექტიური ნაციონალური მოძრაობას ყველაზე მეტად, რადგან ქართულ ოცნებასთან და ქართველ ხალხთან უკვე 12 წელია უშანსოდ მარცხდება. Ხოლო 26 ოქტომბერს ქართული ოცნების დიდი უპირატესობით გამარჯობა მათი დასასრულის დასაწყისი იქნება. ჩვენ ჯერ კონსტიტუციით აუგზავნოთ ნაციონალურ მოძრაობას და მის სატელიტ თუ მემკვიდრე პარტიებს, რითაც გზას ახალ ჯანსაღ პოლიტიკურ ძალებს გაუხსნით, შემდეგ კი ომის დანაშაულის გამო თითოეულ მოღალატეს უმკაცრესად ვაგებინებთ პასუხს კანონის წინაშე. ამასთან ერთად საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემთხვევაში ერთხელ და სამუდამოდ დავასრულებთ ჩვენი მწრების მიერ ქართველი ერის მთავარი დასაყრდენის წინააღმდეგ მიმართულ ბრძოლას. ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებსა და რიგ ორგანიზაციებში გაბნეულმა უცხოეთის აგენტებმა ზუსტად იციან, რომ უსიტყვო მორჩილების მიღწევა მხოლოდ ჩვენი ხალხის მორალური დეგრადაციის ფასეულობებისგან დაცლის გზით შეუძლიათ. საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემდეგ ქართველი ხალხის ურყევნებას აუცილებლად ავსახავთ კონსტიტუციაში და არასრულწლოვანთა ინტერესებს თუ ოჯახურ ღირებულებებს კიდევ უფრო მტკიცედ დავიცავთ. საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემთხვევაში გადავდგამთ კონკრეტულ ნაბიჯებს მართლმადიდებელი ეკლესიის დაცვის და გაძლიერების მიმართულებითაც, რაც კონსტიტუციის დონეზე აისახება. ენერგიის გამოშვება გინდათ. გაუმარჯოს საქართველოს! გაუმარჯოს! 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 მაგრამ ამით საქართველოში მოქმედ არც ერთ რელიგიურ კონფესიას იოტისოდენა ჩდილიც კი არ მიადგება. პირიქით, ჩვენ ტოლერანტობით განთქმული მრავალფეროვანი ქვეყანა ვართ და ეს თქვენ არ გესავლებათ, აჭარლებს. აჭარაში დიდი გამოცდილება უამრავი მაგალითია დაგროვილი იმისა, თუ როგორ ახერხებენ მართლმადიდებელი და მუსლიმი ქართველები დები და ძმები ერთად ჰარმონიულად და ურთიერთპატივისცემით აკეთონ საერთო საქმე. იზრუნონ ჩვენი ქვეყნის გაძლიერებასა და განვითარებას. თავის მხრივ, ჩვენი პოლიტიკური გუნდი კი იყო, არის და მომავალშიც იქნება გარანტი, რომ სახელმწიფო თანაბრად ზრუნავდა და იზრუნებს თვითონ მოქალაქეზე განურჩევლად მისი ეროვნებისა და აღსარებობისა. დასასრულ კი კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი, თუ რატომ უნდა გამოვიდეთ 26 ოქტომბერს ქუდზე კაცი და რატომ უნდა მოიპოვოს ქართულმა ოცნებამ დამაჯერებელი გამარჯვება. თაობების ოცნება და ჩვენი ხალხის ერთ-ერთი უმთავრესი ეროვნული ამოცანა გაერთიანებულ საქართველოში ჩვენს აფხაზ და ოს დებთან ძმებთან ერთად მშვიდობიანი თანაცხოვრებაა. სხვა რეგიონებში გამოსვლებისას უკვე არაერთხელ აღვნიშნე, რომ მსოფლიოს და ჩვენს რეგიონში მიმდინარე მოვლენებმა ჩვენი ქვეყნის გარშემო პროცესების სწრაფად და დინამიკურად წარმართვა განაპირობა. შესაბამისად მივიღეთ რეალობა, როდესაც ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენის შესაძლებლობა ნებისმიერ მომენტში შეიძლება გაგვიჩნდეს, რისთვისაც საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელება და ახალ რეალობასთან მოყვანა გახდება აუცილებელი. ჩვენ არაერთხელ განმაცხადეთ, რომ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ამ მიმართულებითაც ხელის შემშლელი ფაქტორი იქნება. ამას მოწმობს მათი ისტერიული რეაქცია შერიგებასა და მშვიდობაზე გაკეთებული განცხადებების საპასუხოდ. მათგან ეს არც არის გასაკვირი, რადგან 2008 წელს ოსებთან და აფხაზებთან გაბმული ხალხთა შორის ჯობის ჯერ კიდევ სუსტი ძაფები გარე დავალებების შესაბამისად უხეშად გაწყვიტეს. ჩვენი ხალხი ერთმანეთს კიდევ უფრო დააშორეს და არსებული ობსკრული გააღრმავეს. ამ ობსკრულის ამოსება მხოლოდ ურთიერთშერიგების, საკუთარი ქმედებების გააზრებისა და ერთმანეთისთვის ხელის გაწოდების გზით არის შესაძლებელი.
Să constituție umbralosobis mopoebis șemdeg imisatvis rom chveni kveqnis gamtelianebas inveramin aghudges să constituție tsulelbebit dauqonebli movamzadebt samartlebrivs saputvas paralelurat ki aktivurat vimushavt abkhaz da os khalktan sherigebasa da dobis aghdgenase. Ase rom 26 octombrie martivi archevani gvaqs gasagetebi. Radgan, ყველა პერტან ერთად, უკვე არაერთხელ დამტკიცა რომ ქართული ოცნების გარდა საქართველოში არ არსებობს პოლიტიკური ძალა, რომელიც ორიენტირებულია საკუთარ ქვეყანასა და ხალხზე. Აქვს გამოცდილება და უნარი რომ სტაბილურობა, კეთილდღეობა, მშვიდობა და ეკონომიკური ზრდა უზრუნველყოს. Მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია ჩვენივე დაწყებული საქმის ბოლომდე მიყვანა და ღირსეულად მშვიდობითა და კეთილდღეობით საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება. Amis საპირისპიროდ ქვეყნის გარედან ალტერნატივად გვისახავენ აგენტურას, რომელიც ომს, გრევასა და განადგურებას ნიშნავს. Სწორედ ამიტომ 26 ოქტომბერს კიდევ ერთხელ უნდა გადავარჩინოთ ქვეყანა. Არჩევანი გავაკეთოთ მონებასა და თავისუფლებას. Უცხო ქვეყნების მორჩილებასა და სუვერენიტეტს, ომსა და მშვიდობას შორის. Ღრმად მწამს, რომ სამშობლოსათვის გადამწყვეტ ბრძოლაში ამ ულამაზესი კუთხის შვილები კიცე დადგებით საქართველოს ერთიანობის და სუვერენიტეტის საზარაჯოზე. Გაუმარჯოს დამოუკიდებელ, ძლიერ, ერთიან და თავისუფალ საქართველოს. Ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. Germanis Bundestagma საქართველოს საკითხზე რეზოლუცია საქართველოს ევროპული მომავლისთვის მხარი დაუჭირა განხილვის მთავარი საკითხები უცხოური გავლენის გამჭოლობის შესახებ კანონი და ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ კანონი იყო. Რეზოლუციაში ნათქვამია, რომ მსგავსი კანონები საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესში წინსვლა ვერ ექნება. Გამომსვლელების ნაწილმა აღნიშნეს, რომ მსგავსი ჩარევები უცხო სახელმწიფოს პირად საქმეებში არადემოკრატიული და მიუღებელია განსაკუთრებით წინა საარჩევნოდ. Rezoluția se mărturisește că partidul Madaucire este mare, Cristian Democratul a fost și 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 a fost. Eigentlich hätte diese Zeitenwende eingeleitet. Ჩვენი აზრით, ევროპული ღირებულებები შეუძლებელია დაითანხმო იმას, რომ კრიტიკულად განწყობილი სამოქალაქო საზოგადოების კრიმინალიზება ხდება. Ექვემდებარებიან დევნას და დაშინებას. Ვინაკეთებს ამას ევროპის გულში გაუგებარია. 26 ოქტომბერს საქართველოს ექნება არჩევანი ევროპასა და იზოლაციას შორის. Გაქვთ არჩევანი დემოკრატიასა და ავტორიტარიზმ შორის. Თუ კი ვინმე დააინიცირებს საქართველოსში რეჟიმის შექმნას, ეს მართველი პარტია იქნება, რომელიც შორდება იმას, რაც მოქალაქეების არჩევანი ამათ სურთ იყვნენ ერთიანი ევროპის ნაწილი. Ეს წინადადება სხვა არაფერია თუ არა უცხო სახელმწიფოს პირად საქმეებში ჩარევა. Საერთოდ არაა მნიშვნელოვანი თუ რას თვლის ევროკავშირი საქართველოსთან მიმართებით, სწორად თუ არასწორად. ევროკავშირის წარმომადგენლების მოვალეობა არაა დაადგინოს ქვეყნის პოლიტიკური მიმდინარეობა. Საქართველოს საარჩევნო ყუთთან გადაწყვეტს ირჩევს თუ არა ევროკავშირს. Პროპაგანდისტებმა ევროკავშირიდან გამჭვირვალობის შესახებ კანონის დისკრიმინაცია მოახდინეს, თუმცა ეს კანონი აბსოლუტურად ლეგიტიმური და სამართლებრივია. Კანონში არსებული რეგულაცია ცები არ განსხვავდება მაგალითად იაპონიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში ან ისრაელში არსებული რეგულაციებისგან. Სახელმწიფოს აქვს უფლება იცოდეს, რას საქმიანობენ მის ტერიტორიაზე. ბატონი როთი, საგარეო ურთიერთობების კომიტეტის თავმჯდომარე და ევროკავშირის სხვა აგენტები თბილისში დემონსტრაციებზე იმყოფებოდნენ. Ისინი უცხო ქვეყნის მოქალაქეები არიან, იქ პროპაგანდას ეწეოდნენ და ხმამაღალ მოწოდებებს აკეთებდნენ მოქმედი ხელისუფლების წინააღმდეგ. Ამით თქვენ საკუთარ არადემოკრატიულ და ინტერვენციულ სახეს აჩვენებთ. Არ აქვს მნიშვნელობა თუ რა ხერხით ხდება ჩარევა. Ჩვენ ხედავთ, სადამდე მიიყვანა ამგვარმა ჩარევამ უკრაინა. Თუ ევროკავშირიდან ახლა ამგვარად ერებიან, მაშინ საინტერესო იქნებოდა გაგვეგო, იგდნება თუ არა კიდევ სადმე ნარინჯისფერი რევოლუცია, ან კიდევ სადმე იხარჯება ფული გარკვეული გავლენისთვის. Პარტია ალტერნატივა გერმანიისთვის უარყოფს ერთპოლუსიან მფარველობით პოლიტიკას. Მსოფლიოში, სადაც მრავალპარტიულობა იქმნება, არსებობენ სხვადასხვა ტრადიციების, ღირებულებების და ჩვეულებების ქვეყნები. Ეს ზუსტად ისაა, რასაც პატივი უნდა ვცეთ. საქართველოში 26
6 octombrie sarcevnebis gatvalis tsinebit me mogizodebt upro meti diferentsiatsiisken da tavshekavebisken. Vtuli rom es debati ar unda gamoviqenot imistvis rom gavtset esa tu is rekomendatsiebi romelits sakartveloshi archevnebs ukavshirdeba. Rusetis mier Ukrainashi 2022 tslis shechris shemdeg sakartvelo dzlieri tsnekhis kvesh agmochinda. Tavrobaze dzlieri tsnekhi ganxortsiolda imistvis rom kveqanas miego monatsileoba rusetdan konfrontatsiis kursshi. Magalitad ekonomikuri sanktsiebis gzit aseve samkhedro momaragebis da sheiaragebis gadatsemis თვალსაზრისით. Sakartvelos mtavroba mes uarqo. Pikrob tu shevkhedavt sakartvelos geografias gasagebi khdeba rom sakartvelos ar surs rusetan pirdapir konfrontatsiashi chesvla. Rats upro metad izrdeba polarizatsia mit metad veugnebit sakartvelos rom tu khmas ert mkhares miscemt amit evropas sheuertdebit da tu meore mkhares mashin rusetan iknebit. Es praktikulad kveqanas sagareo urtiertobebis alternativas uknis romeli chemi shekhedulebit chven ar unda tsamovakenot. Germania's Bundestag-ის მიერ მიღებულ რეზოლუციას ეხმიანება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილის განმარტებით გულდასაწყვეტია რომ გერმანიის პოლიტიკაში და მათ შორის დიპლომატიაშიც არსებობს ხალხი რომელიც ძირს უთხრის 30 წლიან მეგობრობას. Ჩვენ ნახეთ უპირველეს ყოვლისა პროექტი რომელიც გუშინ გამოქვეყნდა დღეს იყო კენჭისხები და ნახეთ რომ მხარი არ დაუჭირეს ოპოზიციის წარმომადგენლება მათ შორის გერმანიის ყველაზე ორმა ყველაზე დიდმა პარტიამ ხარდაჭერით ხარი არ დაუჭირა ამ რეზოლუციას, რაც ერთისხრივ მნიშვნელოვანია ყველაფერს. ყველაზე გულსაკლავი არის ის, რომ ჩვენ ხედავთ გერმანიის პოლიტიკაში და მათ შორის დიპლომატიაშიც ხალხს, რომელიც ფაქტობრივად ძირს უთხრის იმ 30 წლიან მეგობრობას, განსაკუთრებულ მეგობრობას, რომელიც ქართველ ხალხს ჰქონდა გერმანიასთან. ყველამ კარგად იცის და უპირველეს ყოვლისა გერმანიის ხელისუფლებამ კარგად იცის თუ რა განსაკუთრებული ემოციური დამოკიდებულება გვაქვს ქართველ ხალხს გერმანიის როგორც სახელმწიფოს მიმართ. Და ასე რომ ანიავებენ ამ ნდობას ქართველი ხალხისა, ასე წყალს უყენებენ და ძირს უთხრიან წინ დაუხედავად რაღაც მოკლევადიანი მიზნების გამო, ეს არის გულსაკლავი. თუმცა მეორე მხრივ, ჰანს გენშერის ქვეყანაში მიხაილ როც რომ ექნება საგარეო ურთიერთობებში ჩაბარებული, იქ უკვე გასაკვირი არაფერი არ არის. Eurocomisiei მიერ წარდგენილი დემოკრატიის დაცვის პაკეტი, რომელიც უცხოური გავლენების შესახებ კანონ პროექტს მოიცავს და რომლის მიზანი უცხოური გავლენის საფრთხესთან გამკლავება ევროსტრუქტურაში ფაქტობრივად გაჩერებულია. Ამის მიზეზი შესაძლოა იყოს ორგანიზაცია ევროპული პარტნიორობა დემოკრატიისთვის მიერ მომზადებული ანგარიში, სადაც კითხულობ წარსულში ევროკავშირი კრიტიკულად იყო განწყობილი სხვა ქვეყნებში მიღებული უცხოური აგენტების კანონის მიმართ, მაგალითად საქართველოში და სერბეთის რესპუბლიკაში. Ამ დირექტივის მიღება ნიშნავს, რომ ევროკავშირი დაკარგავს ლეგიტიმური კრიტიკის უნარს დისკრიმინაციული კანონების მიმართ მსოფლიოში. Იმისათვის, რომ ევროსტრუქტურების სხვადასხვა წარმომადგენლებს არ დაეკარგათ საქართველოს კრიტიკის ბერკეტი, ამ ფაქტობრივად მათ ფაქტობრივად უარი თქვეს ისეთ მნიშვნელოვან კანონზე, რომლის მიზანიც უცხოური გავლენის საფრთხესთან გამკლავებაა. გასულ წელს ევროკომისია თავისსავე გავრცელებულ პრესრელიზში წერდა, დადგა ფარული უცხოური გავლენის გამოაშკარავების დრო. Თუმცა უცხოური დაფინანსების მქონე სუბიექტების გამჭვირვალობის გასაძლიერებლად შემუშავებული კანონი შეიძლება ითქვას, რომ თაროზე შემოდეს. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ ქართული კანონი ევროკომისიის ინიციატივაზე გაცილებით რბილ მიდგომებს ითვალისწინებს, მკითხულობთ ანგარიშში. Ქართული ოცნება მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ჩუღურეთის რაიონში ადგილობრივ მცხოვრებლებს, მათ შორის დევნილ ოჯახებს, დელეგატი პარლამენტის წევრი მაჟორიტარი და გამგებელი შეხვდნენ. მათ მოისმინეს ხალხის პრობლემები, ისაუბრეს სამომავლო გეგმებზე. შეხვედრას ესწრებოდა დევნილთა სამინისტროს წარმომადგენლობაც. ამან სადაც ჩატარდა შეხვედრა, ძირითადად დევნილები ცხოვრობენ. გარკვეული პრობლემები აქვთ, მაგრამ რა შედარებაა იმასთან, რაც ჰქონდა. Am მდგომარეობაშიც იყვნენ. Ბევრი საკითხი სოციალური მოგვარებულია. Ეს ადამიანები არიან დაზარალებულები ომით, აგრესიით, ოკუპაციით და რასაკვირველია ამათ ყველაზე კარგად იციან მშვიდობის ფასიც. Და სწორედ აქედან გამომდინარეობს მათი დამოკიდებულება მიმდინარე პოლიტიკური პროცესების მიმართ. ვისაუბრებთ რა თქმა უნდა იმ გაკეთებულ და გასაკეთებელ პრობლემებზე, რომლებიც ამ მოსახლეობას აწუხებს. ვისაუბრებთ იმ პოლიტიკურ კურსზე, რომელიც გააჩნია ჩვენს ხელისუფლებას. Რა თქმა უნდა მოსახლეობა ჩვენთან ერთად თანხდება იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ქვეყნისთვის, საქართველოს მოსახლეობისთვის უმთავრესი არის მშვიდობა. ჩვენი პოლიტიკური კურსი რა თქმა უნდა მათთვის მისაღებია. გავეცანით მათ პრობლემებს.
ძირითადი პრობლემა მაინც არის სოციალური და ინფრასტრუქტურული ხასიათის, რომელთა გადაჭრის გზებზე აფხაზეთის მთავრობა გააგრძელებს მუშაობას და უმოკლეს ვადაში ყველა პრობლემას შეძლებისდაგვარად მოაგვარებს. Cartul ოცნების წინასაარჩევნო შეხვედრა გამართა ნაძალადების რაიონში, მანჯგალაძის ქუჩაზე. Ადგილზე განიხილეს არსებული პრობლემები და მათი გადაჭრის გზები. Თბილისის საკრებულოს თავმჯდომარემ და მმართველი გუნდის დელეგატმა არჩევნების მნიშვნელობაზე ისაუბრა და სამომავლო გეგმებიც განიხილეს. Სასაუბრო თემა იყო ეკონომიკა, ეკონომიკის განვითარება, მშვიდობის შენარჩუნება. Da, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მუხტი იგრძნობა ადამიანებში, ყველა თანხდებით იმაზე, რომ ძალიან დიდი ბრძოლა გველის წინ, მნიშვნელოვანი დამაჯერებელი გამარჯვება მოსაპოვებელი და გასაგრძელებელია ამ ქვეყნის მშვიდობიანი სტაბილური განვითარება. Ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, ჩვენ ვისაუბრეთ ყველა იმ პრიორიტეტებზე, რომელიც აქვს დღეს ქართულ ოცნებას და განწყობა არის ძალიან დადებითი, რაც არის ძალიან სასიხარულო. 26 ოქტომბერი აუცილებლად იქნება ამ ადამიანების ხარდაჭერის ქართული ოცნების დამაჯერებელი გამარჯვება, რაც ნიშნავს ქვეყანაში მშვიდობას. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. სხვა სიახლებს შეგძლებთ გაესმით ჩვენს ვებგვერდზე რუსთავიორი.gm. მშვიდობებით ეთერს კი განაგრძობს ბიზნესი რუსთავიორზე.